Theatre, Halev, Sopochar, Dazistan, Sahom Shidobis. Sakartvelos Premier Minister Madres Dadastura, Sakartvelos Rukinirzis, Arcebis, Ostahuti Procent, Isapon Dobirja Zedrat, and Agadaido. Robert Stilor, Mantarobis, Gondas, Tomazedanet, Hadamis, Mizazi, Bazrab, Zarsabulit, Sudim, Romario Badakta. Premier Minister Jans Hadabit, Muhadot, Imisarum, Ramden, Nimedris, in Bazrabit, Ardiroda, Gazis Corporations, Armat Ebuli, Eurobondi, Ramosha, Amet, Sakmo, Sudim, Romario Badat, Sabrznet, the Espanachi Shertmil, Madrizis, Madamoitria. Ჩვენი კონსულტაციები ქონდა ბანკირებთან, კონსულტაციები ქონდა ინვესტორებთან, ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში სამწუხაროდ ბაზრები იმდენად ცუდია, გაფუჭდა, ბოლო დღეების განმავლობაში რომ ამის გაკეთებას რეალურად არ გუჩევდნენ ამ ბაზრების შეხედვარე და შესაბამისად გადავდეთ ჩვენ ეს პროცესი. 21 მაისის ღამეს ლაგუნა ვერესთან მომხდარ ავტოავარიას დღეშინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯანდაცვის მინისტრები გამოეხმაურნენ. შოთა უტიაშვილის თქმით, ფართნა დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს და დამატებით ინფორმაცია მათთვის ცნობილი არ არის. ჯანდაცვის მინისტრი კი აცხადებს, რომ დაზარალებული მალხაზ ბიჩინაშვილის მკურნალობის ხარჯების დაფარვასთან დაკავშირებით სამინისტროს კლინიკიდან ინფორმაცია ამ დრომდე არ მიუღია და ამ პროცესში სამინისტრო ჩართული არ არის. თუმცა ამ დღეების განმავლობაში მეცხრე არც კლინიკაში ერთი და იგივე საუბნები ბიან სახელმწიფოს გადაწყვეტილებით დაზარალებულის მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. Არა, არ ნერვის სიახლე არ არსებობს, ველოდებით გამოძიების დასრულებას. Ან პირობით დაზარალებულია ჩვენ გვაქვს სამედიცინო დაწესებულებებისთვის შეტყობინების სისტემა, რომლებიც თუკი სახელმწიფოს ასე ვთქვათ, არ აკისრია ვალი, სამედიცინო დაწესებულება აწყობინებს ჯანდაცვის სამინისტროს და შესაბამისად ნაზღაურდება მკურნალობის ხარჯები. ამიტომ პირველ რიგში ეს საკითხი ჯერ არ არის ამოწურული, თუ ადამიანი მკურნალობს, ბუნებრივია ეს უნდა გაარკვიოთ სამედიცინო დაწესებულებასთან და ბუნებრივია ამის შემდეგ ჩვენ ჩავერთვებით როგორც ჯანდაცვის სამინისტრო. Patomis 25 aprilie-ის ყოფილი მეთაური გენერალი რომან დუმბაძე მოსტროვიდან თბილისში რამდენიმე საათის წინ ჩამოასვენეს საღამოს 8 საათზე კი მის ხედარს ბათუმში გადაასვენებენ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღეს მისი ოჯახის წევრები ნათესაობი გენერალი დია ყარყარაშვილი და ირაკლი ბათიაშვილი იყვნენ. რომან დუმბაძე 21 მაისს მოსტროვში მოკლეს. რუსული მედიის ინფორმაციით დუმბაძე საკუთარ სახლთან ახლოს რუბლოვსკაიას გზატკეცილზე მოტოციკლიდან დაცხრილეს, ის ადგილზევე გარდაიცვალა. რომან დუმბაძე სამშობლოს ღალატის ბრალდებით 2004 წელს დააკავეს და 17 წელი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. 2008 წელს კი რუსეთ საქართველოს ომის დროს გენერალი ფოთის პორტში დატყვევებულ 12 ქართველ სამხედროზე გაიცვალა. Ადამიანის უფლებების დამცველი ბრიტანული ორგანიზაცია Amnesty International-ის ყოველწლიურ ანგარიშს უკვე მოყვა შეფასებები მოხსენება საქართველოს 4 ძირითად საკითხს ეხება. სიტუაცია შეერეღებული კონფლიქტების შემდგომ იძულებით რადაადრილებული პირები შეტრების თავისუფლება და სასამართლო სისტემა. უფლებადაცვითი ორგანიზაცია მოხსენებაში დიდ ადგილს უთმობს გასული წლის 26 მაისს თბილისში საპროტესტო მანიფესტაციის დაშლას. ანგარიშის მიხედვით დანიელთა გამოსახლება არ შეესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. Იმის მიუხედავად, რომ დოკუმენტს ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი ჯერ არ გაცნობია, მიიჩნევს, რომ დევნილებთან მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკა სწორია და ხელისუფლება დევნილების დახმარებას მაქსიმალურად ცდილობს. დემოკრატიულ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ ანგარიში ორგანიზაციამ დაცციფრებს არ ქვეყნებს და არც ის დარბევასთან მიმართებაში მეტისმეტად რბილ პოზიციას აფიქსირებს. Გავეცნობით ამ განცხადებას და ოფიციალურ კომენტარს გავაკეთებ აუცილებლად. ეხლა რა გიპასუხოთ, როცა არ ვიცი, არ მინახავს განცხადება. Magram ise qolas mietsa kompensatsia, ratkoma unda visats ekutnoda. Da qola protsedura iqo datsuli, romosi chartuli iqo, ratkoma unda umotsvenis instituti gaero da sheizlet gaeros dasknums gaetsnot amasan dakavshirebit. Chven ukiduresat ukmaqopilovart, es vtkvat im natsilit miukhedavat imisam, rom es natsili kritikulia khelisuflebastan mimartebashi, chven tvlit rom is arasakhavs obyektu realobas. Daqebuli ikedan rom Amnesty International arasorop tsifrebs asakhelebs, ekhla 900-ze meti adamiani ubralo dakavebuli iqo. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართველოში და ეხა დაკავებულის გარდა აღარავინ იყო მიტინგზე.
საკრაბელო კომპანია Global TV-ის გარშემო სკანდალი გრძელდება სენატის რაიონის სოფელ ზედაჭ ალადიდის სოფლის გამგებელმა და მისმა მოადგილემ იმპირების სიაში ადრინეს, ვინც სახლებში Global TV-ის ანტენები დაიყენა. Საწოლის შედეგად რურამ წორწომიას ოჯახმა ორი დღის წინ დაყენებული ანტენა უკან დააბრუნა, როგორც ზედაჭ ალადიდლები ყვებიან წორწომიას სოფლის გამგებელი ირაკლი რუსია და დირექტორი თინა ჯალაღონია სამსახურიდან მოხსნით დაემუხრნენ. Რის შემდეგაც ოჯახმა Global TV-ის ორი ანტენა მოხსნა. Მეზობლები ამბობენ, რომ წორწომია და მისი მეუღლის სკოლაში მუშაობენ ვაჟიტის სენატის გამგებლობის ბალანსერი ცხულ ავტომობილზე მძღოლად მუშაობს. Თავად წორწომები მუქარის ფარცს უარყოფენ და ანტენების მოხსნის მიზეზად Global TV-ის მიერ შეთავაზებულ გრძელვადიან განვადებას ასახელებენ. Ეს ასეთი ლაბარაკი იყო აქ. Მეცხრე არხი და მაესტრო ხალხს ვარ მოესმინა. Ეს არის მოღალატე პარტიაო. Სამშობლოს მოღალატე რუსეთთან გამყიდველიო. ხო და ვინც ამას დააყენებს არისო სამშობლოს მოღალატე. Ასეთი ლაბარაკი იყო პირდაპირ. Და ვინ ლაპარაკობდა ამ ყველაფერს? Ლაპარაკობდა გამგეობაში. Sardarjos Rajoni Sopel Manavshi Mtskhovrebi Vano Burduladze ki ambobs rom Global TV-s tepshebis damontazhebis shemdeg is ramdeobashi daibares da Moskhoves daetsera chveneba rom Global TV-s tanamshomlobs kartuli otsnebis maisurebi etsvat da momsakhurebis sanatslot partiashi gatsevrianebas aizulebdnen. Vano Burduladze atskhadebs rom aset farts adgili ar khonia. Gamgeobashi damembaris. Gamgeobashi rom miwedi, ar vitsi, pironeba davkhta ik da gamisaubra aseti ragats sheomtavoza rom unda metkva რომ ანტენები ვინც დააყენა, ეცვათ ქართული ოცნების მაისურები და მათ პარტიაში გაწევნიანების სანაცვლოდ ანტენის დაყენება შემოთავაზეს. Რაც ეს სიმართლეს არ შეესაბამება, უბრალო ხალხი იყო შემოსული, Global TV-ის ხალხი. Უბრალოდ არიან ადგილობრივი მოსახლეები, რომლებსაც კონტროლის პალატა იბარებს და საბაზობს, რომ თქვათ ასახოს ის ფაქტები, თქვათ თითქოს რა მოხდა მათთან იმ პერიოდში, შესაძლოა თქვათ Global TV-ით თებში სამონტაჟებდა მათთან. Და მეცხრე არხის ექსკლუზივი გურიაში საჯარო მოხელეებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა სიის შედრენას ავალდებულებენ. ინფორმაცია ამის შესახებ მეცხრე არხს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომელმა მიაწოდა, რომელმაც ბინაობის გამხელა არის ურვა. მეცხრე არხის ოზურგეთის კორესპონდენტ შორენა ღლონსკი მეორე ანონიმმა ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის ფარული აუდიო ჩანაწერიც გადასცა. ჩანაწერში კარგად ისმის, როგორ ავალდებულებს ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაყმაძე თანამშრომლებს ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა შეხვედრაზე სიაში ჩაწერილი ადამიანები გამოიყვანონ. გამგეობის ანონიმი თანამშრომელი იმასაც ამბობს, რომ აპრილიდან დღემდე მუნიციპალიტეტის შენობაში ათობით ასეთი შეხვედრა გაიმართა. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა არის ძალიან კონფიდენციალური. ჩვენ ასაკ ვისაუბრეთ აქედან გამყვის შემდეგ. არის მხოლოდ ის, რომ ჩვენაც მოისმინეთ, ჩვენ ვისაუბრეთ და ყველა დისკუსია, თუნდაც ქალაში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებული. Arsendele să aibă un mesaj la sarcina ta, ce nu e bun, că nu s-a zis că nu e bun, că nu e bun, că nu e bun, că nu e bun. Escurce, nu e bun, nu e bun, că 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 nu e maximum 10 კაცი შეიძლება, მინიმუმ რამდენი შეიძლება, მაგრამ ვერ ფიქრობ, რომ 10 კაცი არ არის ადამიანი, ვინც შეიძლება რაღაცნაირი ნაკლები მოიყვანოს, რა თქმა უნდა, ის ხალხი, ვისაც 10 კაცი თქვენ გვერდში ყოველთვის ყავს. Aranairis sisue e qualaperi. Da m'interesabs vigazvit mang informatsias. Მე გეუბნები თქო თქვენ თუ გაგვიჩნდით, თქვენ მოგასმენით ჩანაწერი სათათი. Არ მაქვს ინფორმაცია მაგასთან კავშირში. საჯარო მოხელეებს ავალებენ 10 კაციანი, ზოგჯერ 15 კაციანი სიის გაკეთებას, რომ ხელისუფლების მომხრეები არიან ეს ადამიანები. ერთ-ერთ ასეთ სიას მეც მოვაწერე ხელი. საჯარო მოხელე ვარ მეც და მიუხედავად ჩემი სურვილისა, რომ წინააღმდეგობა გამეწია, ვერ გავუწიე. 27 მაისს კოალიცია ქართული ოცნების არცხეს ამომრჩეველთა ლიდად შეუერთდება. ამის შესახებ პროკა გუნცაძემ დღეს განაცხადა. მისი თქმით, ამომრჩეველთა ლიდა ამ დღეს ქართულ ხალხთან ერთად იქნება, რომელსაც სამართლიანი მოთხოვნები აქვს. Ჩვენ შევუერთდით 27 მაისს დაგეგმილ აქციას ჩვენ ორგანიზაციაში მყოფ ამომრჩეველთა აბსოლუტური უმრავლესობის მოთხოვნით.
ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ ამ აქციაზე. ჩვენი სტრატეგიული მიზანი არის სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ჩვენ ამ მიზნის მიღწევის გზაზე ხელს არ შეუშლით არანაირი პროცესი. Ამორჩეველთა ლიდერ ხელისუფლებას უნდობლობას უცხადებს და ერთიანი ამორჩეველთა სიის გადამოწმებას ალტერნატიული არდატარ შემოვლის პრინციპით აპირებს. Როგორც ჭოტა გუნცაძე ამბობს, ხელისუფლება ცდილობს არათანაბარ გარემოში ჩაატაროს არჩევნები, ამიტომ ამორჩეველთა ლიდა აკრედიტაციის დავლას და საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემისა და დათვლის პროცესზე დაკვირვებას აპირებს. ჩვენ ვაპირებთ ჩვენს ხელთ არსებული საშუალებებით ყველა დაშვებული კონსტიტუციური საშუალებებით უზრუნველყოთ უახლოეს არჩევნებზე გამჭვირვალობა და სამართლიანობა. არ ვენდობით სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას. ჩვენ გეგმავთ დავაზუსტოთ ამორჩეველთა ერთიანი სია. 27 მაისს დანიშნულ სახალხო მანიფესტაციას მწვანეები შეუერთდნენ. მწვანეთა პარტიის თავმჯდომარის ზია რაჭაჭელაძის განცხადებით, ამ ნაბიჯით პარტია არამარტო კოალიციის მხარდაჭერას, არამედ ხელისუფლების წინააღმდეგ მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვასაც შეეცდება. მწვანეები მხარდამჭერებს მოუწოდებენ აქტიური მონაწილეობა მიიღონ 27 მაისის მანიფესტაციაში. ჩვენ მოუწოდებთ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და საელჩოებს ყურადღებით დააკვირდნენ აქციის მსვლელობას, რათა თავიდან იქნას აცილებული ხელისუფლების მხრიდან ყოველგვარი პროვოკაციის მსვლელობა, რომელიც მოსალოდნელია და რომელიც ყოველთვის კეთდებოდა ამ ქვეყანაში დიდი აქციების დროს. Rostovelis Ramsirze dghaidan mozdraoba shezghuduli avtomobilebi tavisuflebis moedanze gadaadrilebas mkholot tsreulat shezleben. Transportis mozdraoba dashvebuli ikhneba qopili Elbakidzis khuchidan Galaktionis khidis mimartulebit. Gakhsneli ikhneba sanapiroze chamsveli orive pandosi shezghudobi romelis Tbilisi mrezolobis aghlomistvis mzadebas ukavshirdeba 21 maisis chatkhliti mokhmedebs. Აღლომისთვის ემზადებიან ქუთაისში, სადაც თბილისისგან განსხვავებით 26 მაისს არა სამრეწველო, არამედ სამხედრო აღლომი გაიმართება. დღეს დილიდან გადაკეტილი იყო მშენებარე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, სადაც აღლომის რეპეტიცია მიმდინარეობს. სარეპეტიციოდ ქუთაისში ქვეით ჯართან ერთად საქართველოში წარმოებული სამხედრო ტექნიკა და ავიაცია გამოიყვანეს. Cine a trecut aglomerat din gasul obișnuit, s-a dat ismul atelierul vas găvulul de apcolot. Erti tipis cartulit are mobilul sam credor o tehnică. Cels mai răudenul bău cu șeim ata, scoate scoate tipis tehnică pe care muva cartulit are mobilul rogori saris. Lazica, sar de lilo danat garbi, rogori saris. Upilotul tipul na obi, ce se mi s-a zis des. Italian sa am acua, ala marto sam credor obișnuit, ala met Italian sa cartulul sa tris. Algum Italian sa se amau nu ade Italian cargi amarat. Sota sam sa xoșiro cu aguendeva, sota problema ki gwe cu nema magram. Nu, rasi sa vecha. Პირველი კადრები ახალგორიდან რაიონში შესვლა დეპორტო ხელისუფლებამ მსარდნობლად დაამტკიცა. თვენახევრის წინ ახალგორში სტუმრის სტატუსით ჩასვლა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს გარკვეული საბუთები შეეძლო, თუმცა ახლა ეს შეუძლებელია. ადმინისტრაციულ საზღვარზე გადაადრილება მხოლოდ ოსური მილიციის მიერ გაცემული ფორმა ნომერი 9-ის საშუალებით ხდება. ამ დოკუმენტის აღება კი მხოლოდ იმ ახალგორელებს შეუძლიათ, რომლებიც რაიონში არიან ჩაწერილი. ფორმა 9 არის ოსების საბუთი რა, რომ იმათ უნდა შევიდეთ და გამოხვიდეთ, გამოვიდეთ იმით, იმ საბუთით. სხვანაირად არ გვიშველ არანაირად. იმათ დაადგინეს, კანონი მიიღეს, რომ უნდა 9 ფორმა ქონდეს, თორე არ შეგიშველ. ხო და ხო იძულებული ხარ აიღო. თორე კი არ ნაცემ ჯოხით არ არ თუ არა. იმათ აწყობთ რომ არ შეხვიდეთ. ჩვენ მაგაზეთ არისო კარცერებს არ. Soplis მეურნეობის განვითარების მილიარდიანი პროგრამა განათლების ხელმისაწვდომობა EFI ჯანდაცვა სამართლიანი სასამართლო და თავისუფალი მედია ამ და სხვა პრიორიტეტებზე ისაუბრეს დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებმა ჩხოროწყოს მოსახლეობასთან. შეხვედრა ჩხოროწყოს კულტურის სახლში გაიმართა. ადრილების სიმცირის გამო დამსწრეთა ნაწილი 2 საათ ნახევრის განმავლობაში ფეხზე იდრა და პოლიტიკოსების საარჩევნო დაპირებებს ისმენდა. შიში დაძლეულია ამ სიტყვებით დაასრულა შეხვედრა ირაკლი ალასანიამ. ქართული ოცნების პროგრამების განხორციელება მართლაც სჭირდება დღეს სამეგრელოს, სჭირდება ჩხოროწყუს რაიონს, სჭირდება მთელ საქართველოს და ამიტომაც იყო დღეს შეხვედრაზე ამდენი საუბარი ჩვენი სოფლის მეურნეობის შეთავაზებაზე, ამდენი საუბარი დღეს განათლების სისტემის რეფორმაზე, ამდენი საუბარი დღეს სწორედ იმ პრიორიტეტებზე, რაც გახდის საქართველოს წელში გამართულ ძლიერ ქვეყნად.
Ahali memorjone bisignach și David Ramprelze, da pitrie cihrazet Ibanis, mașnaris, da asanuris mosahleba și ochtra pitrie cihrazet transhadabit, savalalom romareobas, opal mașnaris, litmo maradebis pselși. Sasmet la signahist analizaciere, vede sasmelat struliet ramusa de dar, rurt mosahleba ahnișnaus, raionis hamzonelo bisuis arertim, imartis miuhedevat ahnișnului problemit, helisuplebidan aravinda interesebula. Ovul drei urat hoti exi chefe dragox, da, și să bem isatari probleme bine omlebit icoteba da titkmis ala sopelși ertiania, esari adamianis jandatuis helmiutu domlobis probleme bine, ari infrastructurului probleme bine. Normalul gzara guax, scali ara guax, sunt mudimati costa, agar urike bida, esari ca cei gizile gada i cotoro, ai tuesi debit. Gazi ara guax, bunebrivi gazi ara, da, miutu domelia, iset pasep sambu menro, miutu domelia, bunebrivi gazi roi. Ჯანდი ბაღათურია პრეზიდენტის იმპიჩმენტს და მის მიმართვის ხლის სამართლის საქმის აღძრას ითხოვს ქართული დასის ლიდერმა. Არასამთავრობო ორგანიზაციებს 120 გვერდიანი მასალა წარუდგინა, სადაც საუბარია პრეზიდენტისა და მისი ოჯახის წარობის მიერ უკანონოდ მითვისებული ფონებისა და დეკლარაციაში აღმოჩენილ უზუსტობებთან დაკავშირებით. ბაღათურია ასმით პრეზიდენტისა და მისი მეუღლის შემოსავალი ხელფასის და ჰონორარის სახით 8 წლის განმავლობაში 630,000 ლარი იყო. Ამავე დეკლარაციით მათ ანდარიშზე ისევ აქვთ 440,000 ლარი, თუმცა შეძენილ უძრავ ფონებაში 1,300,000 ლარამდე აქვთ გადახდილი. Ჩვენ წარმოადგენთ მტკიცებულებები პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევის, სახელმწიფო ინტერესების ღალატის, ქვეყნის მიტოვების განსაცდელში, როცა ტერიტორიული საზღვრებზე, ასე იგი, იყო დავა, გაჩნდა კონფლიქტის საფრთხე, როცა ქვეყანაში იყო ტრაგედია, დაიღუპა ხალხი, იყო სტიქიური უბედურება. Da, am să mă teba, misi, chileba corupția și. Acum aș putea să iei informații, mi-a dat cel mai ușor mine, stres, ce era cum de am să nu-ți gândi un examen, cel mai ușor. Șeful este cu ce este audien, mi-a spus că e real obas, dar când e gândit, e cel mai ușor cum ne dau. Trebuie să arăt de sahadul odărși, să șemu sau lor, de sahadul odărși, mă națul tu rameti procent, it rani sa zroba tu da sa berri, șemu sau lor, or procent smocalate, dar robit, andari se nebă copilul obicearit. Mobilizabil tanhev, strana proiectis, Mihad, uite, ar trebui să marti cu compania, schoada sfai economic, uri proiecte, bistui standard. Proces de dem hodolobas, eronului bani, idraut, specialul, andari se ședa, ne-l pusti, mocalate, bim holot, tot metit, li șem de dai bruneben. Sadarul de blog, rănoși, trebuie să proiecte, meuri, musmanistui, schoaldait, anentarubis, inițiativa sa. Parlamentul opoziția e ține aghamdeleba. Politicul se bichele suplibast oil și am halende ați hade bedro mokmedit odersit să șemu sau lor rade să hadi oretas tot hmetit listuis tot met procentam de unde șem ține. Tu care la gindat, irdapit să bi ujeto să snebi, mi tu metes să șemu sau lor rade să hadi de mobilizebul să snebi, mi martul să cutar business. Ai mai găunebit, osta bender șeșur de voda. Prezident, unari de maștabi. Maștabebi, taglitobis. Esari criminaluri gadaçmetileba, esari mitaceba pirdapir sabiudjeto saxlebis da mogiçodeb shetskvitet amis garxs. Am gano proektis migmat gas zalyan bevri adamianis konkretuli interesi, rom sakhmtsipos mier shemtsirebuli sashemosavlo gadasakhadi mokhmardes ushualod mat ketirdgeobas im danazoks romesats isini shekmnian da bunebrivia amis migma arunda idges arenairi politikuri kinklaoba da is arunda gamoiqenos artsetma politikosma sakutari kulebis dasatserat. Tavrobam khalkhi sheiqvala ამომრჩეველი შეიყვანა შეცდომაში. შეცდომაში, იმიტომ რომ დაბირდა, რომ საგადასახადო განაგვეთი უნდა შეემცირებინა საშემოსავლო გადასახადის. Და თანაც ეს უნდა მოეხდინა ეტაპობრივად. Როცა გახადა ეს 25%, შეპირდა რომ ჩამოიყვანა 20-მდე ჩამოიყვანა, მაგრამ თანდათანობით ის უნდა დაეყვანა 15%-ამდე. Dres amazokom საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის მიმართვა საქართველოს პარლამენტსა და დიპლომატიურ კორპუსზე ხატიაშვილის ღია წერილი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში გამოძიების დროს დაკითხვის წესის შესაბამისი მუხლის ამოქმედების ვადას ეხება. კოდექსის 114 მუხლის მიხედვით მოწმე უნდა დაიკითხოს მხოლოდ სასამართლო პროცესზე, რათა მასზე ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობა არ განხორციელდეს. ეს მუხლი 2012 წლის 1 ოქტომბერს უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა პარლამენტმა მისი ამოქმედების ვადის 2013 წლის 1 დეკემბრამდე გადაწევას დაუჭირა მხარი. ხატიაშვილის თქმით, კანონის ძალაში შესვლამდე პროკურატურას ისევ ექნება საშუალება მოწმისგან მისთვის სასურველი ჩვენება ძალადობის გზით მიიღოს. Თუ გამომძიებელი ვერ იღებს იმ ჩვენებას,
რაც მას სურს, ან უკანონოჩვენებას მიდის მოწმეზე მოქმედება. Აი ეს ფეოდალიზმი უნდა დაენგრია ახალ სისხლისსამართლის საპროცესო კოდექსში შეტანილ 114 მუხლს. Europis დღეებისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ფარგლებში საქართველოს სადარო საქმეთა ministris მოადრილე სერგი ჭაპანაძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსი შოთა უტიაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსის სტუდენტებს შეხვდა. Შეხვედრის მთავარი თემა ჟენევის მოლაპარაკებების გამოწვევები იყო, როგორც ჭაპანაძემ განმარტა საზოგადოების ჩართულობას, განსაკუთრებით კი სტუდენტების როლს მოლაპარაკებების პროცესში დიდი მნიშვნელობა აქვს. ღონისძიების ორგანიზატორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპული კვლევის ინსტიტუტია. Თავისთავად მნიშვნელოვანი არის რომ მთავრობას რომ საქართველოს დიპლომატიას რომელიც მონაწილეობას იღებს ჟენევის მოლაპარაკებებში ხონდეს აი ეს არხი და ხონდეს საშუალება სამოქალაქო საზოგადოებასთან განსაკუთრებით სტუდენტობასთან აკადემიურ პერსონალთან რათა მოუთხროს მათ მიმდინარე მოვლენების შესახებ. Ფიქრობ რომ თვითონ თემიდან გამომდინარე ინტერესი იმდენად მაღალია რომ დიდი ალბათობით ძალიან საინტერესო დისკუსია წარიმართება მოხსენებებსა და სტუდენტებს შორის. Ეთერში ახალი 6:00-ში მიმდინარე მოვლენები ბაქოში ოპოზიციის დემონსტრაცია დაპატიმრებებით დასრულდა. პოლიტპატიმრების გათავისუფლებისა და მედიის დამოუკიდებლობის მოთხოვნით ოპოზიციის მხარდამჭერებმა აზერბაიჯანის საზოგადოებრივ მაუწყებელთან საპროტესტო აქციის მოწყობა სცადეს. თუმცა პოლიცია მათ შენობასთან მიახლოების საშუალება არ მისცა. ოპოზიციის აქტივისტები სამიზნე საზოგადოებრივი ტელევიზია ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორობის გამო გახდა. პარალელურად ქალაქის ცენტრში კიდევ ერთი საპროტესტო მსვლელობა მოეწყო სახელწოდებით „იმღერეთ დემოკრატია“. Ლოზუნგების ადრესატები ევროვიზიის მონაწილეები იყვნენ. Amnesty International 2012 წლის ანგარიში ადამიანის უფლებების დარღვევის გამო აზერბაიჯანს აკრიტიკებს. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით ქვეყანაში იზღუდება შეტრებისა და გამოხატვის თავისუფლება. ორგანიზაციის წარმომადგენელთა განცხადებით ნებისმიერი ადამიანი, ვინც პრეზიდენტ ალიევის მისამართით კრიტიკულ აზრს გამოთქვამს, ისჯება. ადამიანის უფლებათა დამცველების აზრით ბაქოში მიმდინარე ევროვიზიის კონკურსი აზერბაიჯანში პრობლემების მიმართ ყურადღების მიპყრობის შანსი უნდა გახდეს. European Broadcasting Union which organizes ევროპის სამაუწყებლო კავშირი რომელიც ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორია აზერბაიჯანის ხელისუფლებას უფრო მკაცრი ტონით უნდა ესაუბროს. ეს ორგანიზაცია სიტყვის თავისუფლებას იცავს და სწორედ ეს თავისუფლება ირღვევა აზერბაიჯანში. საერთაშორისო საზოგადოებამ ყურადღება კასპიის ზღვის ბენზინიდან და დოლარებიდან ადამიანის უფლებების დარღვევაზე უნდა გადაიტანოს. Საპრეზიდენტო არჩევნების მეორე დღეებში ქვეყნის მასშტაბით 13000 საარჩევნო უბანი დღეს დილიდან კვლავ გაიხსნა. პრეზიდენტობისთვის 12 კანდიდატი ებრძვის წინასწარი გამოკითხვით უპირატესობას არც ერთი კანდიდატი არ ფლობს. ქვეყანაში სულ 50 მილიონი ამომრჩეველია. იმ შემთხვევაში თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადალახავს 50%-იან ზღვარს, ივნისის შუა რიცხვებში არჩევნების მეორე ტური გაიმართება. ეს ოსნი მუბარაქის მმართველობის შემდეგ პირველი თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნებია. Შეერთებულ შტატებში კი ბირთვულ წყალქვეშა ნავს ხანძარი გაუჩნდა. შემთხვევის მიუხედავად ხომალდის რეაქტორები არ დაზიანებულა, ცეცხლის ჩართვობა მეხანძრეებმა დროულად შეძლეს. შემთხვევის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. ხანძარი ხომალდის წინა მხარეს გაჩნდა. ამ დროს წყალქვეშა ნავის რეაქტორი გამორთული იყო და ხანძარს არანაირი ეფექტი არ მოუხდენია. Bordze iaraghi ariqo, ekipajis qvela tsevri gadarcha. Soploshi qvelaze patara zomis khelovnuri gulis gadanergvit ekipebma 16 tvis bichuna gadaarchines operatsia romis sababsho hospitalshi martis bolos chatarda. Ekipebis ganzkhadebit dges patara patsienti tavs ukve kardat rtsnobs akhali titanis guli kholot 11 gram sitsonis da tsuchi litra nakhvars is satarebs. Kievში Kievი ავტოშოუს მასპინძლობს გამოფენაზე მსოფლიოს 18 ქვეყნიდან 400-მდე კომპანიის პროდუქცია წარმოდგენილი. მათ შორის 8 ჩინური ავტომწარმოებელი ავტოშოუზე უკრაინაში პირველად გაყიდვაშია ჩინური ელექტრომანქანა E6 ღონისძიების მიზანი უკრაინის ბაზარზე გაყიდვების გაზრდა. ავტოშოუ დღეს მხოლოდ მედიისთვის დაიხსნა, დამთვალიერებლებს კი მისვლა პარასკევიდან შეუძლიათ. Let's go.
Rio-de-Janeiroში მოდის პირველი გრძელდება ბიკინებში გამოწყობილმა მოდელებმა პოდიუმზე დღეს ზაფხულის კოლექციები წარმოადგინეს. დღევანდელი ჩვენების დომინანტი ფერები ვარდისფერი, ყვითელი და ცისფერია. დიზაინერების განცხადებით ბრაზილიურ ნათელ ფერებთან იაპონური კულტურის შერწყმა მოხდა. Წელს ლიტერატურული პრემია საბას რედით მეათე დაჯილდოვება გაიმართება ნომინაციაში საუკეთესო პროზაიკული კრებული დღეს ექვსი ფინალისტი დასახელდება. ჟიური გამარჯვებულებს ტრადიციულად ივნისის ბოლოს გამოავლენს. ლიტერატურული პრემია საბას shortlistებს, ანუ ნომინანტებს დღეს გამოვაცხადებთ პროზაში, ხო? ნომინაცია პროზაში. აქვე მოხდება ამ ფინალისტებთან შეხვედრა, მკითხველების, მათი წიგნების წარდგენა, მათთან გასაუბრება და ნებისმიერ ადამიანს საშუალება ექნება, რომ ყველა მწერალს პირადად შეხვდეს, დაუსვას მისთვის საინტერესო კითხვები და გაესაუბროს. და სასიამოვნოა, როცა ისეთი პრესტიჟული პრემიის, სოლიდური პრემიის ნომინანტად გასახელებენ, როგორიც არის პრემია საბა. Da, ისეთი ადამიანების, ისეთი ავტორების გვერდით, რომელიც დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში მნიშვნელოვან სახელებად არიან მიჩნეული. Მედია სახლმა პალიტრამ და პალიტრაელმა ახალი პროექტი მარკულ ლიტერატურა დაიწყო. პროექტის პრეზენტაცია ერთ ბოჯორჯიას პავილიონში წიგნის ფესტივალზე დაიმართა. პროექტის ფარგლებში ნებისმიერ მსურველ შეუძლია ძველი წიგნები, ჟურნალები და სხვა სახის მარკულატურა წონით ჩააბაროს და სანაცვლოდ ახალი წიგნები მიიღოს საჩუქრად. Proiectul მოიცავს შემდეგ რამეს, თქვენ შეგიძლიათ მოიტანოთ ნებისმიერი სახის მაკულატურა, როგორც წიგნები, ასევე ჟურნალები, გაზეთები, სხვადასხვა სახის ქაღალდები და ჩაგვაბაროთ შესაბამისად ჩვენ იმ კილოს შესაბამის ლიტერატურას მოგართვიოთ საჩუქრად. Ამოსთან რომ მართლაც გვაქვს დაგროვილი ძალიან ბევრი უვარგისი მოძველებული წიგნები, რომელსაც არ ვიცით რა უყოთ. Da, și ჩვენ ბევრი ფიქრის მერე გადავწყვეტეთ, რომ მივცეთ ყველას შესაძლებლობა, ვისაც აქვს დაგროვილი ეს წიგნები, რომ ჩაგვაბარო. Ასე იყო ახალი ექვსა თქვენ წინგერი დღის მთავარი გამოშვება ნათელ აზაშვილთან ერთად. Მოხალამდე გემრთელობით, მადლობა რომ გიყვეთ.